საქართველოს დელეგაცია უკვე სოჭშია, თუმცა ქართველი სპორტსმენების ოლიმპიადაში მონაწილეობის საკითხი კვლავ აზრთა სხვადასხვაობას იწვევს. საზოგადოების ნაწილი ამბობს, რომ ოლიმპიადაში მონაწილეობა არასწორია, ნაწილის აზრით კი სპორტი და პოლიტიკა ერთმანეთისგან გამიჯნული უნდა იყოს. უნდა იღებდნენ თუ არა მონაწილეობა სოჭის ოლიმპიადაზე ქართველი სპორტსმენები, დღეს ეს კითხვა თელავის მოსახლეობას დაუსვით. რესპონდენტების უმრავლესობა სპორტსმენების სოჭში გამგზავრებას დადებითად აფასებს. ბავშვი, რომელიც წლებია ვარჯიშობს და ოლიმპიურ ჩემპიონატს ელოდება, იმის სახში დატოვება ცოდოვა იქნება. აი მომავლისთვის რა ვიცით რა მოუხდეს. ან ფეხი იტკინოს, ან ხელი იტკინოს და აღარასოდეს აღარ მიიღოს მონაწილეობა ესეთ გრანდიოზულ შეჯიბრზე. არ ვიცი, ეს მათი გადასაწყვეტია თვითონ სპორტსმენების. მაგრამ რადგან სპორტია, მე მგონი უნდა მიიღონ. ალბათ უნდა მიიღონ რაც. კარგია რომ მიიღონ, აბა. უნდა იღებდნენ. იმიტომ კარგები არიან. რატომაც არ უნდა იღებდნენ მითო? ჩვენ რა ნაკლებები ვართ ის მეზე? ძალიან კარგი ახალგაზრდობა ყავს სპორტსმენები და ისა. და უნდა იღებდნენ. ჩვენ რა გადავაშავეთ?